Ne dedi sigarulis gazierebisaps. Ილია ჯავახაშვილის იუბილეიდან დაკავშირებული თქმულობა ტრადიციულად აღნიშნავს. მაგრამ ისევ ომი. ბარნაულის მუნიციპალიტეტის მერიისა და საკრებულოს ინიციატივით 2015 წლიდან ბარნაულის მუნიციპალიტეტის სოფელ წერაქვში ტრადიციულად ტარდება ამ სოფლის კვიდრის უდიდესი ქართველი მწერლის საზოგადო მოღვაწის მიხეილ ჯავახიშვილის ქსოვნისადმი მიძღვნილი საღამოები. დღეს ჩვენ ახნახეთ შესანიშნავი თეატრალიზებული წარმოდგენა იყო არაერთი ძალიან კარგი მართლაც გულში ჩამწდომი გამოსვლა მიხეილ ჯავახიშვილის ცხოვრებისა და შემოქმედების შესახებ და მიმაჩნია რომ მისი ცხოვრებისეული გზა, მისი მოქალაქეობრივი პოზიცია, მისი პატრიოტიზმი არის მისაბაძი და მაგალითი თითოეული ჩვენთაგანისათვის და საქართველოს მომავალი მოქალაქეებისათვის. უნდა აღნიშნო რომ მიხეილ ჯავახიშვილის იუბილეიდან დაკავშირებული დღესასწაული აღდგა 2015 წლიდან და ტრადიციულად დღემდე ყოველ წელს აღნიშნავთ. მადლობა მინდა გადავხადო ვინც მიიღო მონაწილეობა დღევანდელი ღონისძიებაზე. ასევე მინდა აღნიშნო რომ დღეს ჩვენი მუნიციპალიტეტისთვის განსაკუთრებული დღეა. კილოცავთ ყველას დღევანდელი დღეს. მარნეულის მუნიციპალიტეტის თვითმმართველობა ტრადიციულად აღნიშნავს ქართველი მწერლის საზოგადო მოღვაწის და ეროვნულ გამათავისუფლებელ მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერის მიხეილ ჯავახიშვილის დღეს. მე აღარ საუბრობ მიხეილ ჯავახიშვილის უკვდავ შემოქმედებაზე და მის ფასდაუდებელ წვლილზე სამშობლოს წინაშე. მარნეულის მუნიციპალიტეტის ინიციატივით ეს დღე 2015 წლიდან დაწესდა და რა თქმა უნდა თითოეულ ჩვენთაგანი ვალდებულები ვართ რომ მის მშობლიურ მიწაზე ისტორიულ სოფელში წერაქვში ეს ღონისძიება აღნიშნოს სათანადოდ.